ხუთშაბათს 22 საათზე. პაატა გულიაშვილის კომედიის თეატრში 7 მარტს იგეგმება უკვე ახალი პრემიერა. ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანის მიხედვით ლუარსაბი და დარეჯანი. ჯანი ბაზარში ერთმა ქალმა რო დამინახა გაოცდა ეგ ქალი რომ აქ არ ყოფილ ხარ შვილო, მე კიდე გერმანიაში მე მართლა გერმანიაში. ქალაქშია საცობები, მალე ალბათ გავცოფდები. გარეთ პატრული მაშინებს, მერე სახლში ჩემი ცოლი, ცოლი, ჩემი ცოლი. მარ მყავს. რა? ყველაფერს მისრულებს. რასაც ვეტყვი არ სვამს, თავის დროზე მოდის სახლში. რა გავუკეთო ისეთი, რომ გაუხარდეს? თქვენ რას მირჩევთ? საკურთხი რო გაუკეთოთ კიდე. ეს სიმღერა სიყვარულზე დასასრული ისევი იყვავს. მაგ საჩუქრებს კი არ გჩუქნით, უფრო სხვა რამეში გიცვლით. აი რაღაცას ხო დადებდა, გინდა რომ შეფასება დაგიწეროთ. ყველაფერზე ერთი და იგივე ყო, როდის უნდა დაებრუნდებიხო და ხო და ეხა შენი პირით უთხარია. შენ მოსვლას და ჩემ დახვედრას გაუმარჯოს. იმედია რომ გაშორდი იმ ქალსა. მე შვიდეი და ბოლო ივეძებ ჩემო მიხო. დანარჩენ ექვსივე უკვე გავშორდი. გატრიალდით ამ საღამოს ვიქეიფოთ. სუფრა უნდა გაიშალოს მეფური. პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.